ოჯახი ესე იწოდება ქრისტიანობაში, რომ ეს არის ოჯახი არის მცირე ეკლესია. რატო მცირე ეკლესია? იმიტომ რომ არის ეკლესია, ესე იგი ადამიანები, რომლებიც ქრისტესთან მისტიკურად არიან შეერთებულები და თან ერთმანეთი უყვართ. ანუ უყვართ ქრისტე და უყვართ ერთმანეთი და ძალიან ძლავრად ეს რეალიზებულია ქრისტიანულ ოჯახში, სადაც ცოლს, ქმარს და მათ შვილებს უყვართ ქრისტე და ცდილობენ მისკენ ისწრაფონ და მას მიბაძონ და მიემსგავსონ და თავის გულში შემოუშვან ქრისტე როგორც ღმერთი და ამავე დროს უყვართ ერთმანეთი ისე როგორც არავის არ უყვარს ერთმანეთი, ხო, ვიდრე როგორც ოჯახის წევრებს, ცოლს, ქმარს და შვილებს. შესაბამისად, ოჯახი, ჯანსაღი ოჯახი არის ესეთი, რაც მე ვთქვი, ეს არის ქრისტიანული ოჯახი. წარმოგიდგენიათ, რომ საქართველოში ახლა ასეთი ოჯახები იყვნენ უდიდესი უმრავლესობა. რა ჯერ როგორი შვილები აღიზრდებიან, მე ეს ოჯახები ხوار დაინგრევა, მე შვილები უფრო მეტი ეყოლებათ, ან როგორი შვილები ეყოლებათ და საერთოდ როგორი მოქალაქეობრივი შეგნება ექნებათ და ასე შემდეგ, რამდენი სიკეთე მოყვება, რომ ოჯახი, ანუ პატარა სახელმწიფოა, ანუ ჯამთელი უჯრედია. უჯრედი კარგია, ესე იგი სხეულის კარგია. უჯრედები დაავადებულია, სხეულის დაავადებულია. მაგრამ აი ეს ოჯახში, ოჯახის ჯანსაღი ოჯახის საფუძველის დუღაბით, საძირკველიც იესო ქრისტეა. ანუ ღმერთი მოვიდა, ღმერთი მოვიდა და თუ ჩვენ მას ზურგს არ შევაქცევთ და გულს გაუხსნით, ღმერთი ყველაფერს აკეთილშობილებს, იმიტომ რომ ეს არის ყოველგვარი სიკეთის წყარო, ბედნიერების წყარო, სიხარულის წყარო, მარადიული სიცოცხლის წყარო. და სწორედ ოჯახში იწყება ის ბავშვის იმ ღირებულებებით აღზრდა, რომელსაც პიროვნული თავისუფლება ჰქვია. იმიტომ რომ რა არის თავისუფლება? თავისუფლება ეს არის ადამიანის იმგვარი ცხოვრების წესი, როდესაც ის გარედან არ არის შეზღუდული, არამედ ის იმგვარად არის აღზრდილი, რომ თავისუფლებას იყენებს თვითონ პიროვნული გადაწყვეტილებით. ანუ რა არის თავისუფლება? რასაც მინდა იმას გავაკეთებ, ხო ესეა, მოდი ესე ვთქვათ. და ამგვარად ვარ შექმნილი, მაგრამ ეს არის კარგ ოჯახში, მოდი, კარგ სოციუმში ადამიანი რო აღიზრდება, თავისუფლად ეს ნიშნავს იმას, რომ არა ძალდატანებით, არა ესე იგი რაღაც მუქარით, არა აგრესიით, არამედ თავისუფლების შეზღუდვით, არამედ იმგვარი აღზრდით განვითარება ბავშვისა, როცა თვითონ ეს ბავშვი თავის თავისუფლებას იყენებს არა იმისათვის, რომ არჩევანი გააკეთოს ბოზბაშსა და ჩიხირთმას შორის და როგორც ლუარსაბი და დარეჯანი აკეთებენ, ანუ ხორცის საამებლად, არამედ თავის თავისუფლებას იყენებს, იმიტომ რომ მასში ღირებულებები აღორძინდეს, განვითარდეს და საბოლოო ჯამში გახდეს ქრისტეს მსგავსი, ანუ მის სიყვარულით გამთბარი, განათებული და თავისუფალი და შემოქმედი არსება. აი ეს არის